თქვენ გადაადგილდებოდით ღია სივრცეში საზოგადოებრივ თავშეყრისადგილას, რადგანაც არ სარგებლობდით პირბადით ეს გამომართვის პირბადა ისარგებლოთ, შესაბამისად დაჯარიმდით 20 ლარის ოდენობით, რომელიც უნდა გადაიხადოთ 30 წლის განმავლობაში, ჩაიბარეს საჯარიმებით. ღია სივრცეში პირბადის გამოუყენებლობისათვის დაჯარიმდით 20 ლარი, რაც 30 დღის განმავლობაში უნდა გადავიხადოთ, ინებეთ საჯარიმოთი თარი, ინებეთ პირბადე. ღია სივრცეში გადაადგილებისას სარგეკეთათ პირბადე, შეგიძლიათ საჯარიმოთი თარი 20 ლარიანი, 30 დღის განმავლობაში გადაიხადეთ ეს პირბადე. ღია სივრცეში გადაადგილდებოდით პირბადის გარეშე, გამოგეწერათ 20 ლარიანი საჯარიმოთი თარი, გადაიხადეთ 30 დღის განმავლობაში ეს პირბადე. Să vă mulțumim pentru vizionare.